ახლა კი პოლიტიკა ახალ ჭრილში პუტინ საქართველოს ყარებია და საქართველოს გაერთიანების სურვილით გაჩენია. საქართველოში დაბადებული პრიმაკოვის 80 წლის იუბილეზე ნანი ბრეგვაძის სიმღერის შემდეგ რუსეთის პრემიერი ფეხზე წამოდგა, სადღეგრძელო წარმოთქვა და ღვინოდ შესვა. პუტინს არ დაუმალავს, რომ ეს სიტყვები სხვის გასაგონა წარმოთქვა პოლიტიკურ სადღეგრძელოში, ისევე როგორც მის პოლიტიკურ გამოსვლაში ამერიკა და რაკეტებიც მოხდა. როგორ შეიძლება გაერთიანდეს საქართველო პუტინის ხედვით და ვინ იყო პრიმაკოვის იუბილეზე მიწვეული ყოფილი პრემიერის დაბადების დღე და მოქმედი პრემიერის პოლიტიკური გზავნილი ამჯერად სადღეგრძელო. რუსული და ქართული ელიტა ერთი მაგიდის გარშემო შეიკრიბა. მაგიდა სადღესასწაულო იყო შეკრების მიზეზი რუსი პოლიტიკოსის ევგენი პრიმაკოვის 80 წლის იუბილე. სტუმრებს შორის იყვნენ ვიცე-პრემიერი სერგეი ივანოვი, კომუნისტური პარტიის ლიდერი გენადი ზუგანოვი, გუბერნატორი ვალენტინა მატვიენკო და ფედერაციის საბჭოს პირველი ვიცე-სპიკერი ალექსანდრე ტორშინი. რუსეთის უმაღლესი რანგის სახელმწიფო ჩინოვნიკების გარდა პრიმაკოვის დაბადების დღეზე რამდენიმე ცნობილი ქართველიც მოხვდა. ოლიგარქი შალვა ბრეუსი, აკადემიკოსი ვიქტორ გელოვანი, მომღერალი ნანი ბრეგვაძე, მოქანდაკე ზურაბ წერეთელი, მომღერალი ზურაბ სოტკილავა და რუსეთის ყოფილი ელჩი ზურაბ აბაშიძე. სუფრის თამადობა ქართველ დავით იოსელიას ანდეს, რომელიც მოსკოვში მთავარი კარდიოლოგია. პრიმაკოვის დაბადების დღის დეტალები გაზეტა რუსი გამოქვეყნებული სტატიის შემდეგ გახდა ცნობილი. ავტორის ინფორმაციით ქართველი თამადა პუტინს მთელი საღამოს განმავლობაში ქვეყნის მეთაურად მოიხსენიებდა, თუმცა ამას დამსწრე საზოგადოებაში გაკვირვება არ გამოუწვევია. იყო სადღეგრძელოებიც, მათ შორის პრემიერ-მინისტრის მიერ წარმოთქმულიც. პრიმაკოვის სტუმრები ქართველებიც იყვნენ და პუტინმა მათ გასაგონად ეს სიტყვები წარმოთქვა. ვიცი რომ ამ დარბაში წარმოთქმული ჩემი სიტყვები გასწდება ამ კედლებს, თუმცა ჩემი სურვილიც ეს არის. საქართველოს გაერთიანების საკითხი გადაწყვეტილია, არ არსებობს საკითხი, რომლის გადაწყვეტად ჩვენ არ შეგვიძლია. ამაზე კი ევგენი პრიმაკოვი იზრუნებს. ასე რომ საქართველოს გაერთიანების საკითხი მოქმედმა პრემიერმა თბილისში გაზრდილ რუსეთის ყოფილ პრემიერს და საგარეო საქმეთა მინისტრს, ასევე რუსეთის საგარეო დაზვერვის ყოფილ ხელმძღვანელს, დღეს კი სავაჭრო ინდუსტრიული პალატის პრეზიდენტს დაავალა, რომელსაც საქართველოსთან საკმაოდ ახლო კავშირები აქვს. ამ სადღეგრძელოს შემდეგ ვლადიმერ პუტინმა დარბაზი დატოვა. გაზეტა რუსში გამოქვეყნებული სტატიის თანახმად დარჩენილმა სტუმრებმა იმის განხილვა დაიწყეს, რა იგულისხმა პუტინმა საქართველოს გაერთიანებაში. მე მინდაო, გვინდაო ჩვენო, რომ საქართველო გავაერთიანოთ საქართველო. და ამისთვის საჭიროა, რომ იქიდანაც, ქართველებისგანაც იყოს რაღაცა ის დამოკიდებულება, რომელსაც ჩვენც, ესე იგი, ჩვენ ინტერესებიც უნდა იყოსო. უცბად შეიცვალა თავისი კილოც და თავისი დამოკიდებულება, აი უცბად რაღაცა გამოჩნდა ის, რომ ოღონდ არ დაუშვებთ იმას, რომ ამ დროსო ამერიკის ისე რა ქვია რაკეტები მოგვიშვირონ ჩვენსკენ. მაგას სურდა, რომ ეს ინფორმაცია გასულიყო ხალხში, ქართველებში. ხო გამიხარდა ეს რა, ვენდოთ არ ვენდოთ, ეს სხვა საკითხია. საქმეში რომ გაძლევს იმის გზას, რომ ჩვენთან თუ იქნები, ყველაფერს გაიგე. არც ნატოსთან, ევროპასთან იყავით, კი იყავით, მაგრამ ჩვენთან ნუ გაწყვეთ კავშირს და ჩვენ ნუ გვეჩხუბებით. მიიღო ერთი საყურადღებო მომენტი მართლაც ბოლოში, სადაც მან მიანიშნა, რომ ჩიხური სიტუაციები არ არსებობს და, ნუ, ვთქვათ, ისეთ პიროვნებას, როგორც ბატონი პრიმაკოვია, შეიძლება ვენდოთ, ან შეიძლება ვიფიქროთ ასეთ პიროვნებებზე ამ ჩიხური სიტუაციებიდან გამოსავლიზებაში, მაგრამ ვიმეორებ, რომ ახლა რაღაც განსაკუთრებული მოლოდინი, ილუზიები, გულუპულობა იქნებოდა. ჩვენი რესპონდენტები იმ საღამოს ევგენი პრიმაკოვის სტუმრები იყვნენ. იმ პრიმაკოვის, რომელმაც 1998 წელს თბილისში საქართველოს მაშინდელ პრეზიდენტზე განხორციელებული ტერორისტული აქტის შემდეგ ერთ-ერთ რუს ოფიცერს კითხა: ეს ყუმბარტყოცნი გახვრეთ თუ არა ჯავშან მანქანას? მე მხედველობაში მაქვს ჯავშნიანი მერსედესი. პრიმაკოვმა ირიბა საქართველოს პრეზიდენტის ჯავშნიანი მერსედესი იგულისხმა. გაზეტარო სტატიის თანახმად ევგენი პრიმაკოვი შეარჩია პუტინმა იმ კაცად, ვინც საქართველოს გაერთიანების მისეული გეგმის რეალიზაციაზე უნდა ისრუნოს. რას უნდა ნიშნავდეს ეს გეგმა სხვას თუ არა საქართველოს რუსეთის საფარქვეშ დაბრუნების მცდელობას? რუსეთს არ აკმაყოფილებს საქართველოს ნაწილობრივი ოკუპაცია, მას სურს საქართველო მთლიანად და შესაბამისად სურს სრული გავლენა ამიერკავკასიაზე. თავისი განზრახვის სისრულეში მოსაყვანად კრემლს ხელს საქართველოს მოქმედი ხელისუფლება უშლის. აგვისტოს ომის შემდეგ მედვედევმა საქართველოს პრეზიდენტს პოლიტიკური გვამი უწოდა. გავიდა ერთ წელზე მეტი საქართველო და მისი ხელისუფლება ბრძოლას აგრძელებს. მოსკოვში კი სხვა სცენარს ელოდნენ. აგვისტოს ომის გამო იქ საქართველოს ხელისუფლებას ადანაშაულებენ. იჯდე ქართულ სუფრასთან და არ თქვა სადღეგრძელო წარმოუდგენელი, აქ არანაირ ცინიზმს ადგილი არ ჰქონია და საუბარი პრობლემების გადაწყვეტას შეეხებოდა. налаживать отношения.
ძალიან ძნელია ერთ მნიშვნელოვანი პასუხის გაცემა. ჩვენ უნდა დავიწყოთ მოგვარების გზების ძიება. ყველაზე კარგად ეს საზოგადოებრივი ჯგუფების ჩართვით არის შესაძლებელი. თუ ქართული მხარე კონფლიქტის მოგვარებას კვლავ სამხედრო გზით შეეცდება, აქედან არაფერი გამოვა. Да ისევ газета რუსტატია. Ავტორი ამბობს, რომ პუტინის სიტყვები მართლაც არაერთაზროვანი დასკვნების გაკეთების საშუალებას იძლევა. Თუმცა იმ ღონისძიებაზე იგულისხმება პრიმაკოვის იუბილე, რომელზეც ამდენი საქართველოსთან დაახლოებული პირი ესწრებოდა ცხადი გახდა, რომ პუტინის გეგმაშია სრულიად საქართველოს დამორჩილება. Პუტინმა გეოპოლიტიკური კრახი უწოდა საბჭოთა კავშირის დაშლას. საბჭოთა კავშირის აღდგენის ოცნებაში მის გვერდით ევგენი პრიმაკოვი დგას. Ისეთივე დაპირებით, როგორითაც რუსეთი საქართველოში ორი საუკუნის წინ შემოვიდა.